Ჩვენ ერთად ვიკრებებოდით როგორც მისტერ დეივიდ ნარმანია. Მოგესალმებით ბატონო. წარმატებისა და შეუპოვრობის. The end of this present afterwards as a agreement. Სადაც არის ზოგადი სერვისი აქ არის სადაც საჭიროების შემთხვევაში შეიძლება Sări განსაკუთრებული მნიშვნელობის და რეგიონული დატვირთვის ბიზნეს ცენტრი, რომელიც ხას უსვამს კიდევ ერთხელ იმას, რომ თბილისი ჩვენი რეგიონის საქმიანი ეკონომიკური ცენტრია. Მე რამდენიმე თვის წინ დავათვალე რა მიმდინარე მშენებლობა და ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობდა სამუშაოები. Დღეს შედეგს სახეზე ვხედავთ, უკვე ცენტრი დასრულდა, ცენტრმა მუშაობა დაიწყო და ავტომანქანების გაყიდვის რაოდენობამაც მოიმატა და კონკურენცია გაიზარდა ბაზარზე, რაც ზოგადად ეკონომიკისთვის კარგია და მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, სერვისის ხარისხი იმატებს, რაც აუცილებელია. ამაზე ჩნდება მოთხოვნა და სულ უფრო მეტად იზრდება ხარისხიან სერვისზე მოთხოვნა ბაზარზე. ამიტომაც სწორედ ასეთმა ცენტრებმა უნდა უპასუხონ ამ მზარდ მოთხოვნას და ადამიანები პრობლემებით აქ მუშაობენ, რა თქმა უნდა, სოციალური თვალსაზრისით უფრო უზრუნველყოფილები არიან და მათ ოჯახში გაჩნდა დამატებითი შემოსავლები. დღეს ოფიციალურად იხსნება ჩვენი ცენტრი, Toyota ცენტრი Tegeta. ამ ცენტრში ჯამურად ინვესტირებულია დაახლოებით 15 მილიონი ლარი. დასაქმებული არის 120 ადამიანის. თავისი მასშტაბებით, Toyota სტანდარტებთან შესაბამისობით აღჭურვილობით ცენტრი უნიკალური არა მხოლოდ საქართველოში, არამედ რეგიონში. შესაბამისად, გვაქვს მიზანი, რომ გავხდეთ ნომერი პირველი ავტოდილერი საქართველოსა და ჩვენს რეგიონში.